როგორც ესე ბერის დამბლა, ანუ სახის ნერვის დამბლა, ზოგჯერ არის ეგრეთ წოდებული იდიოპათია, რომ თავის დავადი, ამ შემთხვევაში ჩვენ ნექიმები ცოტა ეს ხმარობთ ის ერთერმის, რომ თავი დავიძვინოთ, უბრალოდ ვერ ვახერხებთ დავადგინოთ მიზეზი, ამიტომ იდიოპათიურს ვეძახით ხოლმე. თუმცა ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული ბორელიოზის, ანუ ეს არის ტიპის მეერე ესე ვთქვათ ინფექცია, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს სახის ნერვის დამბლა. ანუ ტკიპამ გვიკბინა და რომელსაც გადააქვს ეგრეთ წოდებული ბორელია ბურგდორფერი, ესეთი გამომწვევია, რომელმაც შეიძლება მოგცეს სახის ნერვის დამბლა, ამავე დროს შეიძლება იყოს პოლინეიროპათიაც, ანუ კიდევ სხვა ასე ვთქვათ დარღვევები და ასევე შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული ჰერპესული ინფექციითაც. თუ ჩვენ გვაქვს ძლიერი ტკივილი და გამონაყარი ან ყურის მიდამოში ან სადღე სხვაგან, სადაც სახის ნერვის საინერვაციო მიდამოა, მაშინ შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ, რომ აქ არის ჰერპესული ინფექცია, მკურნალობაში აუცილებლად ანტივირუსული პრეპარატი უნდა ჩაერთოს. უმეტესწილად სახის ნერვის ესეთი დამბლა მეტილად მაინც თითქმის მთლიანად ან გარკვეულწილად და კარგად აღდგება, ასე ვთქვათ, დიდი ნაწილი მისი ფუნქციისა აღდგენილი იქნება, თუმცა არ არის გამორიცხული გარკვეული ნარჩენი მოვლენების.